მოგესალმებით, ეს გადაცემა ღია საუბარია, მე კიდე გადაცემის წამყვანი გულო კოხოძე გახლავართ. ჩვენ ხუთშაბა დღეს ისევ ერთად ვართ და როგორც დაანონსებული იყო, დღევანდელი გადაცემის თემაა ქორწილები. უშუალოდ სანამ გადაცემას გადავიდოდე, მინდა ყველა პედაგოგს და სკოლის მოსწავლეს დღევანდელი დღე 15 სექტემბერი მიულოცო, განსაკუთრებით პირველ კლასელებს, რომლებმაც დღეს სხვანაირი გულანთები შეაღეს სკოლის კარები და ბევრი ქუჩაში შემხვდა კიდეც კომპიუტერზე გულზე მიხუტებული. ახლა რაც შეეხება დღევანდელ გადაცემას, ქორწილები და მისი ტრადიციები, ჩვენი სტუმრები არიან სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი ცირამესხეშვილი და სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის საზოგადოებასთან ურთიერთობის სპეციალისტი თეონა ჟუჟუნაძე. მოგესალმებით. დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის და ქალბატონო ცირა, თქვენგან დავიწყებთ. ზოგადად, რა არის ქორწილი? დიდი მადლობა პირველ რიგში მართალია პირველი გადაცემა, მაგრამ მინდა მოგილოცოთ. ძალიან საინტერესო გადაცემაა და მე მომავალში მედი მაგრამ უფრო ფართო მასშტაბით ჩაერთობიან ჩვენი მოქალაქეები, ალბათ სიტუა პასუხიც იქნება, რეკომენდაციები და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესო თემას შეგირჩევიათ. გაჩნდა რა კუთხით მიუდგებით ამ თემას. პირველ რიგში ქორწილი არის ერთადერთი ზოგისთვის ორი და ზოგისთვის სამი ალბათ. ძალიან დიდი ხომასე არჩევანი არის. ერთადერთი ალბათ შემიძლია ვთქვა ადამიანის ცხოვრებაში ყველაზე ლამაზი დღე, როდესაც ადამიანი აბსოლუტურად რადიკალურად ცვლის თავის ცხოვრებას და თავის ცხოვრებას უკავშირებს სხვა ადამიანს და რომლებიც მერე სიცოცხლის ბოლომდე თუ როგორც მოეწყობა მათი ცხოვრება მიდიან ერთად. ამიტომაც ალბათ ყველა წვილი და ეს არ იყო რა თქმა უნდა დღეში დღეს 21 საუკუნეში 18 საუკუნეში 19 და იმის იქითაც ყველა საზოგადოების ყველა სოციალური ჯგუფი ცდილობდა რომ ეს დღე განსაკუთრებით ლამაზი ყოფილიყო. და თავისთავად ცხადია ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ფაქტიურად იქნება ოჯახი, რომელიც პირი აძლევს თავმავლობას და გრძელდება მემკვიდრეობით და ასე შემდეგ. ამიტომაც ყველაზე ლამაზი უნდა იყოს ალბათ ქალბატონი, რომელიც ქმნის ახალ ოჯახს, ან უჩვენებურად პატარძალი და ყველაზე ლამაზი უნდა იყოს ნეფე ანუ მეფე. ამიტომაც ისინი განსაკუთრებით ცდილობენ აღნიშნონ ეს დღე. დიახ, მე მახსოვს ქორწილები, სოფლის ქორწილები, სადაც ეგრეთ წოდებულ პალატკებში იშლებოდა, სადღაც 200 კაციანი, 300 კაციანი სუფრები იყო, სურსათ სანოვაგი დახონძრული მაგიდები, მაგიდის ქვეშ მოთარეშე ძაღლები, იყო ნახერხი დაყრილი, იყო ქალი, რომელიც ამ ოჯახის სიძის ან დედოფლის ახლობელი იყო, ირლიაში ჩანთა ამოდებული, რომელიც ფულს წერდა და მე მახსოვს მეზობლების იმან რამდენი დაწერა, ამან რამდენი დაწერა, გადაძახით გადმოძახილი და ეხლაც ასეთი სახე აქვს, თუმცა გადმოინაცვლა უკვე რესტორნებში და მაგრამ ოდნავი ფერი ცვალება განიცადა. მე ცივილური სახე მიიღო. ცივილური სახე მიიღო, თუმცა სახელწოდება იმისა, რომ მე მდიდრულ ქორწილში ვიყავი, ბერჯერში მომხვდა უკვე ყურში და მაინც რა არის მდიდრული ქორწილი? თუ გნებათ ქალბატონი ცირა, თუ გიდათ თეონა. ანუ მოგესალმებით პირველ რიგში, ძალიან მიხარია რომ თქვენთან ერთად ვარ დღეს, წარმატებებს გისურვებთ მომავალში. დავეთანხმები ქალბატონ ცირას იმაში რომ ქორწილი არის ასე ვთქვათ ძალიან ლამაზი დღე და ყველა თავისი შესაძლებლობებიდან გამომდინარე ცდილობს რომ ეს დღე უფრო ლამაზი და წარმოსაჩენი გახადოს და ცხოვრებაში დასამახსოვრებელი, იმიტომ რომ მართლაც რადიკალურად ცვლის ცხოვრებას. რა შეეხება მდიდრულ ქორწილს, ეს ალბათ ესეთი ფორმა, როდესაც მაქსიმალურად იხარჯება ორივე ოჯახი იმისთვის, რომ რაც შეიძლება ლამაზი, მდიდრული, ვთქვათ, კარგ რესტორანში რჩეული, მაგიდეს უფრაშესაბამისი, სტუმრებიც ყველაფერი იყოს რაც შეიძლება მაქსიმალისტურ დონეზე. მე ასე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში. თქვენი გაგებით რას ნიშნავს აი მდიდრული ქორწილი? მე ვიყავი მდიდრულ ქორწილში. იგულისხმება პროდუქტი, იგულისხმება ფორმებას, დიზაინი, ყველაფერი, მაგრამ ძირითადად აქცენტი უკეთდება სუფრაზე ხოლმე. იმიტომ რომ იქ არავინ არ საუბრობს იყო ბუნებრივი ყვავილებით მორთული მაგი და აქცენტი არის პროდუქტზე და მაინც რატო შემოვიდა ზოგადად ეს ტერმინი? არსევე არის გარკვეულ წილად თვითონ რესტორნის რა დონის რესტორანია შერჩეული, იმიტომ არის პირველ კლას რესტორანი, არის მეორე კლასის რესტორანი, არის უფრო ჩაულებრივი დარბაზი, ხო, სარიტუალო დარბაზი, მაგრამ ნუ ამას დავანებოთ თავი.
აი ამ ქორწილებმა მე არ შევეხები ძერ ძველ ნაწილს და უშოთ აღწეს ეთნოგრაფიულ ნაწილს. ტრანსფორმაცია განიცადა რამდენადმე. თქვენ ძალიან კარგად ბძანეთ პალატკებთან დაკავშირებით, ხო? რაღაცა ესეთი ტენტები ესეთ ქირავდებოდა. დიახ. მე მახსოვს ქირავდებოდა მაგიდების კამები, თეფშები და ამიტომ ქორწილი დიდი არის მრავალრიცხოვანი და ამიტომაც იმდენი ჭურჭელი ხო საფიარი იქნებოდა. სოფლის შეძრებული ოჯახიდან ხალიჩის ცხოვრებაც ხდებოდა. ასადას ნებია და მორთვა და ეს იყო მთელი რიტუალი, რომ ეს ნებე პატარძის ადგილი ყავილებით მოირთობოდა. ეს აღარ არის ახლა ფაქტიურად, ხო? და სასაცილოთაც არ ყოფნით, რომ ვიღაცას ათაში ერთხელ თუ ვიღაცამ გააკეთა და უფრო. მაგრამ ახლო წარსული იყო. ისე ახლო წარსული კი იყო, ჩვენ მოვესწარეთ რა თქმა უნდა, რომ უიმე პალატკაში ქონდა ქორწილი, ხო? და იცინიან ხოლმე, რომ რაღა დროს პალატკებია და სხვათა შორის უნდა გითხრათ, რომ სოფელშიც კი რიტუალების სახლმა დაკარგა თავისი მნიშვნელობა და რა კუთხით გეტყვით, ხა სოფლებში ხო კეთდება რიტუალების სახლები. ზერითადაც ის ძირითადაც არის შორს ჩვენგან, რა თქმა უნდა, უფრო დაკრძალვისთვის, 40-ისთვის, წლის თავისთვის და იქ იშვიათად რო ქორწილი ვინმე გადაიხადოს. სოფლის მოსახლეობაც კი ჩამოდის რესტორნებში, ქალაქში და იქ იყის ქორწილს. Ну, ეს რა თქმა უნდა, იცით რისი ბრალი, ადამიანმა ძალიან ბევრი ინფორმაცია მიიღო. ხა ჩვენ თუ აღვდო 25 და 30 წლის წინ არც Facebook-ი იყო, სოციალური ქსელები, არც ვიდეო იყო, ხო, არც ტელე. რას ვნახულობთ ახლა კომუნისტური ხანაში, რაღაცა 1-2 ფილმი თუ შემოვარდებოდა იმიდან ჰოლივუდიდან და იმ სიმდიდრეს ნახავდით, რომელიც შეიძლება და ყოფილიყო და უშოთ ქორწილის გაფორმებაში, დიზაინში, ის რაღაცა პატარძას უყვავილები უჭირავს, ეს ჩვენ ტრადიციებში არ იყო, ხო, ეს გადაგდება მერე პატარძლის ეს ყავილი. ხო, შემოტანელი. შემოტანელი, ხო, ეს შემოტანელია ეს ყველაფერი და ეს მოგვეწონა ჩვენ დავითაცე და სად შეგილია ეს ხა პალატკაში ამას ვერ გააკეთე, ბუნებრივია, ხო, ქართულად როგორ არის ეს ტენტი თუ რაღაცა. ამიტომ ძალოვნებით რესტორანში უკვე ამ ყველაფერს იმეორებდა. ეს განაცუდი არის ძალიან კარგი, მაგრამ არის მეორე მავნე ტრადიცია, იცით? სურვილი კი ყველას აქვს, ძვირადღირებული მანქანებისა და ტელეფონების არისო, მაგრამ საბანი უნდა გაიზრდინო იმაზე, რამაზეც გეყოფა, ხო? ამიტომ შენმა მეზობელმა თუ გადაიხადა ის მდიდრული რაც ბძანეთ ბჭყალებში, რა თქმა უნდა, ეს იგულისხმება, რა თქმა უნდა, ის ძალიან ძვირფასი საკვები, რომელიც ძვირიღებს, რომელიც იტევა მაგიდაზე დაუშვათ, ხო? ასევე ის თუნდაც ის ძალიან ბევრ ქორწილში ჩანს ხოლმე, რასაც უქრებს ჩუქნიან პატარძას. მე ფულზე არ არის ლაპარაკი, ოქროული განსაკუთრებით, ხო? ხო, ცეკვის დროს პატარძაზე ხეზე ასმული ბეჭდები. ძალიან ხშირად ხდება, რომ უფრო შეძლებული ელიტარული სტუმრები თუ არიან დაპატიჟებული, იქ დოლარების ცეკვის დროს ხდება. ეს ყველა ამას ხარხთან როგორ არაქცევს, რა თქმა უნდა, ყურადღებას გაფორმება და დიზაინი. მეტყვი არის დიზაინი, რომელიც ღი 300 ლარი და 400 ლარი, მაგრამ მე ვიცი საქორწინო დიზაინები, რომლებიც 3, 4 და 5000 ლარი ღირს. მარტო გაფორმება მაგიტების. და ეს არის დედაქალაქში და ძალიან ბევრი ისეთ ელიტარულ. ამიტომაც ქვია ალბათ ეს მდიდრული ქორწილი, ხო? მაგრამ ჩვენ ერთი კუდაბზიკობა კი გჭირს, იმან თუ გადაიხადა, მეც რატომ არ უნდა გადავიხადო? მე მაგალითად ჩემი ერთადერთი შვილიშვილის ქორწილი არ გადამიხდია. მე ახალგაზრდა არ მოინდომეს და თვითონ თავისი ძალკე წავდნენ ახალგაზრდები და აღნიშნეს. არ ქონდათ ამის სურვილი ის ცერემონიები ჩაეტარებინათ, რომელიც მიღებულია. ზოგადად ახალგაზრდებს იმდენად არა, მაგრამ ეს მშობლების თაობამის მან თუ გააკეთა, მე ვიზე ნაკლები ვარ. არის ეს მომენტი. ეს არის კუდაბზიკობა, ვიზე ნაკლები ვარ, აი მან რო თემურიმ რო გააკეთა და ან ვასომ რო გააკეთა, იმაზე ნაკლები მე არ ვარ, მაგრამ არის ახალგაზრდების კატეგორიას, რომ ძალიან უნდა რომ ლამაზი თეთრი კაბა ჩაიცვას. ძალიან უნდა რომ კარგი მაკიაჟით გამოსდეს. ძალიან უნდა რომ კარგი ვარცხნილებდეს, ყველაფერი ხალხმა დაიმახსოვრა. აქ არ მაქვს საუბარი თეთრ კაბაზე და მაკიაჟზე და ყვავილებზე. ხო, მაგრამ როცა ოჯახის შემოსავალი დაახლოებით 1000 ლარია და სადღაც იხდის 200 კაციან ქორწილს, სად რომელიც სადღაც 10000 ლარამდე ჯდება, აი ეს შეუთავსებლობა არის. ერთ-ერთ კომპლექსშია გულო. მაკიაჟის თეთრი კაბაც, სამკაული ერთ კომპლექსშია, აი ძვირიღის ეგეთ თქვენ არი ფიქროთ რომ იაფიღებს. იმ კაბის დაქირება გააჩნია, იქ თქვენ წარმოიდგინეთ, ხა ჩვენ შინაურული საუბარი გვაქვს უფრო, ხო? იმიტომ რომ გადაცემას ისე ამბობენ ხოლმე, რომ ვაიმე იმას ისეთი კაბა ეცო, რომელიც შეიძლება 40 ლარად იქირაო. და არ არის კაბა, რომელიც 500 ლარად. ანუ სათავეა კუდაბზიკობა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ამდო. ყველას ხო არ შეუძლია 500 და 1000 ლარიანი კაბა იქირაოს და მეტიც არის, თეუნა ახალგაზრდა ხარ, მე უფრო ჯერდოს. 1000 და 2000. ამასაც კი აქვს მნიშვნელობა და 2000 ლარი ცოტა ფული არ არის მარტო კაბაში რო გადაიხადო, ხომ ისტორია. 500-600 ლარი არის ჩაულო. ხო, მაგრამ არიან უფრო იაფიანებიც. შესაძლებელია ვიღაცა ვერ იკერავს, იმიტომ რომ ძალიან ძვირი. აკედა რო დაიწყო და სუფრაზე დაავთავო, სუფრით. შემდეგი ძვირადღირებული მანქანები.
რასაც ახლა ძალიან დიდი ბოდიშიდაში გულით რომ დაიწყებ ქალაქის გარშემო ხო ეს ტრადიცია არის რომ და ირბინონ და უნდა აჩვენონ ყოველთვის ახლა ლიმუზინები და ჯიპებით რო ივლის ან ყველაფერს აგვაქცევთ ჩვენ ყურადღებას ხო და მე ამას ვამბობთ ხალხში რომ აუ ესეთი ქორწილი იყო ესეთი დიზაინი ასეთი მანქანები ყავდათ ასეთი ჩაცმული ყველაფერს აქვს თქვენ თქვით რომ გამოიწვია ასევე ინფორმაციის გაცონდა სოციალურმა ქსელებმა ანუ სოციალური ქსელები სადაც აღარაფერი აღარ არის დაფარული სადაც ყველაფერი იწვედებენ ქორწილების ფოტოებს იმწუჩი და ანუ თვლით რომ ესეც ნაწილია იმისა რატო ვიქცევით ასე კოდაბზიკო რა თქმაურად მაგრამ მარტო ჩვენი დაავადება ეს არ არის აი თუნდაც რუსეთის სოციალური ქსელების საიტები ნუ იქ რაღაც ზღვას გადასული ქორწილების ნახა თუ ავიღოთ ჩვენ საპატაზოს კაბს ბრილიანტებით გაწყებული ალმაზებით იმას ხო ყველა ვერ შეედრება ამიტომ ოჯახმა სწორად უნდა გათვალოს მე მესმის რომ ძალიან ლამაზია ქორწილი ძალიან აუცილებელია ალბათ ახალგაზრდებისთვის დასამახსოვრებელია მაგრამ ეს მიბაძვაც არის ძალიან მავნე ტრადიციად ჩამოყალიბდა ჩვენთან ეგ არის ცუდი რომ ოჯახი ძალიან ხშირად ზარალდება და მეორე წლების განმავლობაში ხიანი ვალს მე რომ იქ ბავშვი ჩნდება იქ უამრავი და მე იქ რაღაც ამორაურ ეს ვალი კიდე გადასახდელი გვაქვს ის ქორწილი რო გადავიწყდა თვითონ კრედიტებით ხდება ხო კრედიტები ძალიან ხშირად მე შევწრები ვარ ამას რომ აი ქორწილი უნდა გადავიყო და წავიდე ავიღო კრედიტი ანუ ჩვენ ჯერ ვერ ვისწავლეთ ფულის დათვლა ოჯახის ბიუჯეტის სწორად განაწილ კი აბსოლუტურად ვეთანხმები რომ აუცილებელია ის ლამაზი დღე აღინიშოს. მე მაგალითად ვიტყოდი რომ ახალგაზრდებს შეეძლოთ გაეკეთებინათ პატარა ახალგაზრდული საღამო, უნდა ვყოფთ 50 ახალგაზრდა მეგობრები რომ შეიკრიბნონ თუნდაც ის თეთრი კაბას რომ ჩაიცვას ის ცერემონიალებს და მე შეიძლება რაღაცის გარკული თანხები რომელსაც საჩუქრად თუ ჩვენთან მიიღებულია ეს მიიღო ან საქორწინო მოგზაურობაში წავიდნენ თუნდაც ქალაქის საქართველოს რომელიმე ლამაზ კუთხეში. ჩემთვის მაგალითად ეს უფრო ლამაზი და მისაღები იქნებოდა ვიდრე დახუნძრული უზარმაზარი სუფრა რომელიც აბსოლუტურად ერთ დღეს უნდა დანაყრდეს ღმერთმა ხელი გაუმართოს ყველას იმ 300 კაცს და 400 ლარი და გაიაროს წავიდეს მე. ჩემთვის ეს არის რაღაცნაირი მიუღებელია ჩემთვის ეს. რახან ლამაზი ლამაზად უნდა აღინიშნოს თეონას კითხოთ როგორი იყო შენი ქორწილი და იყო თუ არა ის შენ საოცნებო ქორწილს უახლოვდებოდა თუ არა. ჯერ დავიწყებ იმით რომ ჩემი აზრით საერთოდ ზოგადად შესაძლებლობებიდან გამომდინარე უნდა იმსჯელოს ოჯახმა. თუ აქვს იმის შესაძლებლობა რომ გადაიხადოს ასეთ კომპენსური და პომპეზური ქორწილი და თუ ახალგაზრდებს ეს უნდათ რომ თუნდაც ბრილიანტით გაწყობილი კაბები ჩაიცვან და აი ძალიან მაგარი დიზაინი გაუკეთონ თავიანთ ამ რესტორანს და ქორწილს გააკეთონ რა თუ უნდათ ადამიანს და აქვს ამის შესაძლებლობა თუ ოჯახი ამიტომ ზარალდება თუ არ ზარალდება თუ ზარალდება მე ალბათ ოჯახმა უნდა გადაწონოს თავის აწონდაწონოს ის პრიორიტეტები რა უფრო უღირს და რა არ უღირს და აქედან გამომდინარე იმსჯელოს მე ესე ვფიქრობ, იმიტომ რომ მაინც ძალიან ლამაზი დღეა და მაინც ისეთი ღირსშესანიშნავი მოვლენაა, რომ თუნდაც ის თეთრი კავა, მაკიაჟი, ეს ახლობლები, მეგობრები და ეს ყველაფერი ჯდება ამ რაღაცა ტრადიციაში. მე ესე ვფიქრობ, ყოველ შემთხვევაში მიუხედავთ იმისა, რომ მაინც არ მომწონს ეს ძალიან დიდი და მრავალფეროვანი გადამეტებული ქორწილები, კი. რა შეეხება ჩემ აზრს, მე ვფიქრობ, რომ პატარა ქორწილი ყველაზე კარგი, ასე ვთქვათ, ოპტიმალური გამოსავალია ამ ვარიანტიდან, მეგობრების წრე და ახლობლების წრე. ალბათ ყველა ყოფილვარ დიდ ქორწილებში, სადაც ძალიან შორეული ნათესავი და შორეული ახლობლებია და მხოლოდ ჯდომით შემოვიფარგლებით, მე მგონი. შეხედე მე ასე არ მონაწილეობთ მაქსიმალურად და იქ სადაც ძალიან ახლობლები არიან და მეგობრები და ახლო ნათესავები, კარგ დროსაც ატარებ და საზოგადოებაც ისეთია მისაღები. აქედან გამომდინარე ფიქრობ, ეს ძალიან კარგია. ჩემი ქორწილი ზუსტად ესეთი იყო, პატარა, ძალიან ახლობელი მეგობრებით, ვიწრო წრეში, არა გადამეტებული და არც შუაღამე არც თაზე დაგვთენებია და არც არაფერი და ამით ჩვენც ვისიამოვნებთ, ჩვენმა სტუმრებაც ისიამოვნეს და ყველაფერი იყო იქ თაიგულის გადასროლას თეთრი კაბაც იყო და ყველაფერი. მიუხედავთ იმისა, რომ თითქოს თავიდან არ მინდოდა ეს ქორწილი, მეც კმაყოფილი დავრჩი იმით, რომ მაინც ლამაზია, რჩება, შენ შვილებს რჩევად და რა ვიცი. ხო. რა შეეხება თქვათ უახლოვდებოდა თუ არა ეს ჩემს საოცნებო ქორწილს, ვფიქრობ, რომ მეტნაკლებად ჩაჯდა იმ რაღაცა კრიტერიუმებში, როგორც ვფიქრობ, რომ ძალიან ლამაზი შეიძლება იყოს ქორწილი.
ჩემი აზრით ყველაზე კარგია, როდესაც თქვა ბუნებაში იხდის წყვილი, თან ჩემი ქორწილი თქვა საფხულში იყო აგვისტოს თვეში და აი ეს სუფრა და რაღაცას თქვა ალაფურშეტი არის და ესეთ სიტუაციაში ხდება. თუმცა ყველაფერი საზოგადოებიდან გამომდინარე უნდა დაგეგმო, შეიძლება საზოგადოება სწორედ ვერ შეხვდეს ამას, იმას რომ მაგალითად არ უნდა დაჯდეს 2-3 საათი მაგიდაზე და ხო, გაიაროს, გამოიაროს და თეფშზე თავისთვის დააწყოს რაღაცა თქვა იქ პროდუქტი და ისე მიირთვას, ეს შეიძლება არასწორად იქნეს გაგებული, თუნდაც ის თამადის ტრადიცია. მაგრამ მაინც მივესალმები მე. ყველანი თანხდებით, რომ ქორწინება არის ბედნიერება, სასიხარულო დღე, ყველა განსხვავებულად უნდა აღვნიშნოთ, მაგრამ არის კიდევ ერთი მომენტი თეონამ, რომელიც რაც აღნიშნა, თამადა. თამადას ადრეულ წლებში თუ ადრეულ საუკუნეებში ამობე რომ სხვა დატვირთვა ჰქონდა, ახლა კიდე სხვა დატვირთვა მიიღო, იმიტომ რომ არ უყვართ, ეხლა აღარ ითვლება ეგ სუფრის უფალი, ასე იხსენიებდნენ თამადას და ეხლა აღარ ითვლება ისე რომ სუფრის უფლად აღიქვან თამადა, იმ პირიქით არც მოწონ თამადის არჩევა. ამას როგორ ახსნით? რა თამადა აუცილებელია, თქო უნდა ქართული სუფრა თამადის მაგარეშე, ხუთი კაცით რო იკრიბება, უკვე თამადას იკრებნა. ეცით რა არის? მე მაგალითად ძალიან დიდ ბოდიშს ვიხდი ყველასთან, რომ დამპატიჟებ ხოლმე ქორწილში მეზარება წასვლა. ადრე არ მეზარებოდა და გეტყვით რატო. რაღაცნაირად ჩვენ მივეჩვიეთ. კიდევ კარგი რო ახალგაზრდები მაინც მე მაგალითად უკვე 20 წელია ვეღარ მოვილღინე კორწიში, მდრო არც ისე ახალგაზრდა ვარ, ვერ გამოვალე ხათ ახალგაზრდებით ვერ ვიცეკოთ, მაგრამ თამადა რო დაიწყებს ამ გრძელ მაღალფარდოვან ტირადებს, ანუ ის თამადის ინსტიტუტი იყო სულ სხვა, თამადა იყო მჭერმეტყველი, განათლებული, ერუდირებული, ის თავის სათქმეს ამობდა მოკლედ, გასაგებად გულში ჩამწდომა და არ იყო ისეთი ტირანი, რომ შენ იმის უფლება არ მოეცა. ანუ კორწიში ყველა უნდა იყოს ხო ჩართული, მარტონები პატარძალი ყო არა, მთელი ეს დამსწრებული და ეხლა ის იმდენად მომაბეზრებელი ხდება, რომ იმ დროს გაახსენდება თამადას ყველაფერი, რაც გულში აქვს დაფქვას და მე გადაედმევა ერთი საყიგძლო მეორეს და როზი ხარ ერთ ადგილზე, ჯერ ერთი როგორია ახლა შენს გარშემო ვინც არის შეჭამე, მარტო საჭმელად ხარ მიდიხარ გორწილში. ალბათ ჩვენი ახალგაზრდები მე იმითო განსხვავებულ ფორმებს ირჩევენ, აი თეონამ კარგად თქვა ბუნებაში, იქ რაღაც ის ევროპული სტილები მე შემოდის, თუნდაც ის ფურშეტის ვარიანტი, იმიტომ ახალგაზრდობას აღარ უნდა ჯდომა და მოსმენა იმ 60 და 70 წლის თამადის თარა ხო ის იკარგება, ხო ეს თამადა ეს ტრადიცია საქართველოში თამადა არავის არ ბეზრდებოდა დამიჯერეთ. არც თამადა არ იყო დაძალების დარგში სუფრის უფროსი. არამედ სულ სხვა დატვირთვა ჰქონდა. ეს იყო მთელი აკადემია. და ეხლა ეს აღარ არის. და რაღაცა შეიძლება ვიღაცამ უარი თქვას და ვიც ხელში მოხვდება თმერე, აუ ბიჭო, იყავი რა თამადა და ან შეიძლება წინდაწინ არჩევენ, ადრე ეხლა ტრადიციულად ეგრე იყო. ახალციხესაც ყავდა რამდენიმე კარგი თამადები, როცა სპეციალურად პატიჟებდნენ ქორწილში, რომ ის მჭერმეტყველი იყო და აი ხო იციან ხო მერე რა კარგი თამადა ყავდა და როგორ კარგად ვისი ამოვნე და ანუ თქვიათ ხო მე რომ აი რა მომაბეზრებელი თამადა იყო და მალე წამოვედი და მე მაგალითად აღარ მიყვარს ხოლმე აი მდიცუფრებზე რომ მიმიწვევენ, აი ძალით მივდივარ და ნახევარსაჭი გამორბივარ ხო. და აი ეს ტრადიცია უნდა დავიბრუნოთ ჩვენ, თორე ხა დიზაინი და მდიდრული და ხუთი ლიმუზინი გეყოლება თუ სამი, ამას არ აქვს მნიშვნელობა, ქორწილია და ლამაზი უნდა იყოს, მაგრამ თუმცა მაგასაც აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ შენს ეს ბუნებრივია, ყველა გაჭირვებულია და უფრო მაგრამ სოციალურად დაუცველებს რაოდენობა ისეთ ძალიან ეს მენტალიტეტის ბრალია გულო, ალბათ იმის ბრალიც არის რომ ეხლა შემოვიდა ძალიან ეს 1-2-3 წელია ალბათ რომ დავინახეთ, შემა ჩემ თავზე არა, მე ძალიან ბევრ ქვეყანაში ვარ ნამყოფი, ევროპაშიც, ამერიკაშიც და მინახავს ეს ყველაფერი, ადამიანებმა ნახეს მხოლოდ ფილმებით, სოციალურ ქსელებით, ტელეფონი ყველა smartphone-ი უჭირავს ხელში და უნდა რომ იმას დაემსგავსოს, მაგრამ იმას ვეღარ თulis რო ის არის 36 ზომაცვია, ის კალოში თუ 50 ზომა არის ის ხო ბოდიში ამ გამოთქვაზე და ეგ არის რა თქმა უნდა, რომ მავნე ტრადიციათ არ უნდა იქცეს, შეჯიბრებოთობა არ უნდა იყოს, სწორად განაწილოს ბიუჯეტი და არც ახალგაზრდებს არ დაწყდეს რა თქმა უნდა გული. თეონასაც უნდა და თამადის ტრადიციაზე. თამადასთან დაკავშირებით ხო, ჩემი აზრით ეს მაინც მისაღებია, იმიტომ რომ ტრადიცია კულტურის შემადგენელი ნაწილია, თქვა საქართველოს და ეს რაღაცა ერთგვარ იდენტობასაც ქმნის. თუმცა ეხა წამყვანები ყავთ უკვე ქორწილებს და აღარ ბეზებს. ნუ ქორწილში ხო, თამადაც არის თქვა იქ წამყვანიც არის, ორივე არის. უნდა შენარჩუნდეს, მე ასე ვფიქრობ, თამადის ინსტიტუტი აუცილებელია, იმიტომ რომ ტრადიცია ეს ჩვენი. გადაგვარებული სახე არ უნდა. გადაგვარებული სახე არ უნდა კონდეს, რა თქმა უნდა. დავიბრუნოთ კარგი თამადის ინსტიტუტი, ტრადიციები ისევ. იმიტომ რომ სულ არ ყავდეს რა.
თამადა დაუშვა. არა, ჯერ ჩვენი მენტალიტეტი არ არის ისეთ რაიდათ შეცული და არც უნდა შეიცვალოს ალბათ რომ თამაზის გარეშე. ბატონო, სუფრა თამადა უნდა. მაშინ თუნდა წამყვანი და თამადის ინსტიტუტი თუ გაერთიანდება და წამყვანი იტყვის იმ სადგენელებს, რაღაც წარმოუდგენელია. ჩემთვის კი არა წარმოუდგენელი, საზოგადოება ჩემს ყველაფერია წარმოსადგენელი. საზოგადოება ამას ვერ შეგუება. რატომ მინდა სუფრაზე წარმართოს ვიღაცამ ჩემი ქცევა? ეს ამ ქვეყნის ტრადიციაში შედის. და ამას ვერ დაკარგა უბრალოდ. მე ასე ვფიქრობ, ყოველ შემთხვევაში არის საერთოდ თამადის ინსტიტუტი და სუფრის წარმართვა საერთოდ იქნება ყოველთვის. ეხა ქორწილი ამ ხელასუფრაა და იქ არის თამადა, იქ იქნება რა თქმა უნდა, როცა თუ შეხედავ თქვენ როგორ თქვით ხუთი კაცი თუ შეკრება და დღესაც აი ოჯახში თუ ხდება სტუმარი თუ მოდის და სუფრა იშლება, იქაც არის თამადა. ანუ ჩვენთვის ძალიან ორგანულია თამადა. ანუ ორგანულია, რაღაცები არის რაც ორგანულია, ასე ვთქვათ, ქართული მენტალობის ტრადიციებიდან და ისტორიიდან გამომდინარე. ძნელი ამის ასე ვთქვათ ამოშლა ერთი ხელის მოსვით შეიძლება თაობების ცვლასთან ერთად ადამიანები მივიდნენ იმ დასკვნამდე რომ არ არის საჭირო ეს თამადა და ეს გძელი სადღეგრძელოები მაგრამ ამას ჭირდება მაინც თავი. არა, ეს არჩევანია, ხო? ვისაც გინდა, ვინც უნდა დამადას აირჩე. არის, სადაც არ არის. არ არის, მაგრამ შეიძლება არის და ჩვენ არ ვიცით. ჩვენ ახლა ახალციხის გარეთ უნდა გავიდეთ, სადღაც ესე ცუფრა. მე მაგალითად შესაძლებელია წარმოვიდგინო, რომ არის რაღაც ქორწილები, სადაც არ არის თამადა და არის მარტო წამყვანი. მე ძალიან გახსედებათ ახალციხეში მესხეთ შესაძლებელი ხორცი. ახალციხეში ვერა, მე ვამბობ. მე ახალციხის გარეთაც არ მე. ხო, არა, მე ვამბობ თბილისში მე რამდენიმე ქორწილი ყოფილვარ, სადაც თამადა აურჩევიათ, გეტყვით, 2-3 სადღეგრძელო უთქვამს, იმიტომ რომ უნდა დაილოცოს ნებეპატარძალი ოჯახის წევრები და დამთავრდა თამადა ამთავრებს თავის ფუნქციას და მიყავს წამყვას და იმ წამყვას მე აქ უამრავი რაღაცები ჩაფიქრებული იქ. რავი, თამაში. კი, მამის თამადა ხომ არის? აი იმას ვამბობ. შეიძლება რაღაცა ვთქვა, შეიძლება წამყვანი ქიათორი იგივე რაღაც რამდენიმე თქვის დღეგრძელო და არჩეს ან რაღაც მე ძალიან ბევრი უცხოელი მინახავს რომელსაც მოსწონს ეს თამადა სხვათა შეჩამოდინა ამის აღმოფხრა არაფერ შეიძლება ამით ხო ამას ვამბობ რომ არ არის საჭირო ამის აღმოფხრა უბრალოდ რაღაცა შეიძლება სხვარგადასული არ იყოს და თქვა ჩარჩოებში ჩვენთან იცით რა იყოს ჩვენ არა დავანებოთ ქორწის თავი ნებისმიერ სუფრაზე ესე იგი იყო მიდიოდა სუფრაზე შეჯიბრი ვინ რამდენს ასმეს დალევდა ვაჭავჭავაძეს შესანიშნავი ის არის ხო ცნობილი ბრიტონ პიროვნება და ფაქტი რომ იქ ქვევრები და ლამის ჩვენ უიწოდით ეს განსხვავებული მაგრამ ქვევრები დღევანდელობა რასაც მაგრამ ხუბი მოყვება და მაგრამ აი ქორწილში აი ამის გაკეთება დაუშვათ რომ დააძალო იქ თასებით ჯამებით ეს არის ჩემთვის მიუღებელი თორე რა თქმა უნდა ქორწილს ამართველი ისიც ალამაზებს ის თამადა თავის ჯებრი კარგ ლექსებს ამბობენ რაღაცა სადღეგრძელოს წინ მოაყოლებენ ხოლმე რაღაც ლეგენდას და მე ეს არის ფოლკლორის ერთ-ერთი ტრადიციის ერთ-ერთი შესანიშნავი თამადობაზე დისერტაციებია დაწული თამადობის ინსტიტუტზე მაგრამ აი ეს არ უნდა გადაიზარდოს მე იმაში რომ თამადის გარეშე არიქა მარტო ორიენტირებული იყოს რამდენს ასმეს ჩაისხავს მუცელში როცა 1000 კაციან ქორწილს სიხდი, იხდი, ბუნებრივია, ხამხრავალ ადგილას რაღაც გინდა, ვიღაცა გინდა რომ გააკონტროლოს და ამ ნუ როგორც ჩანს გამაკონტროლებელი არის თამადა. თამადა მეფია ფაქტიურად, ხო ბაგრატიონები იყვნენ ადამიანები, ესე იგი დინასტია. რომელსაც ემორჩილებოდა, ცუდი იქნებოდა, ის მეფე თუ კარგი იქნებოდა, ხო ყველა მეფე ყარი ყო იდეალურია რა. საქართველოს კაცისთვის მეფე, მეუფე იყო იდეალური, ყოველთვის ღვთის მოგზავნილი დავითის თამომავლები და როგორ ჩანს, აი ეს მართვის ეს რაღაცა მონარქიული ეს ტრადიცია გადმოვიდა თავისთავად ხედე პარალელურად მიმდინარეობდა სუფრაზეც, რომ იმიტომ რომ თამადის ინსტიტუტი ძალიან ბევრ ხალხს არ აქვს, ხო? უფრო თამადა, ხო, და თამადა პრინციპში რო გადავთარგმნოთ ქართული სიტყვაც არ არის აღმოსავლური სიტყვაა. თვითონ თამადა აღარ მოსულ არაბული თუ სპარსული, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასეთი ტიპის მონარქიის ტიპის ქვეყნებს უფრო ჰქონდათ ხოლმე შემორჩენილი. ხა ევროპა ამას ვერ გაიგებს ასე წელი, იმიტომ რომ გვიან ჩამოყალიბდა, ვერ გაიგებენ ამას ის ქვეყნები, რომლებიც მომთაბარე ტომებით იქნა შექმნილი, იგივე აღარ მინდა ვთქვა ჩვენი მეზობელი ქვეყნები და ეს ტრადიციული მონარქიული უძველესი ქვეყანა, რომელიც საქართველო იყო, სულ მუდამ მოყვებოდა ეს თამადის ინსტიტუტი. ამას რა თქმა უნდა, შეიძლება მისი ტრანსფორმაცია გადასხვაფერება, გალამაზება. და უფრო გამარტივება ეგ არის თორე ახლა თუ ჩვენ უფრო დასავლეთში იყო და კახეთში ძალიან
ისეთი შეჯიბრობითობა რომ აუ რომ გამოდიან მერე კაცებს და ის კულტურა უფრო ძლიერია რამალე და თრა და მერე კაცებმა ხო იციან როგორ ლა რა არის კაცო მე ორი ყანცი დავლია და ის მეორე ყანზე გადაბრუნდა და ანუ შეჯიბრობითობის მომენტი თავიდანვე იყო თავიდანვე იყო ახლა ჩვენ არ დაგვიკანონებია რა თქმა უნდა და მაშინ მაგრამ აი დიდი ქორწილები მოდით რაოდენობაზე გადავიდეთ ეს არ არის ქართული ტრადიცია დამიჭერეთ არც მესხური ტრადიცია არ არის არ იყო 500 600 1000 კაციანი ეს უფრო საბჭოთა პერიოდში დაიწყო ესე რატომღაც გადიდება და გამრავლება აი და დასაპატიჟებელი ხალხის იგივე კელეხები და ქორწილისინ რო ავიღოთ ქართველი კაცი 500 600 კაციან კელეხს არ ეხდი და არასოდეს ეგი ტრადიციები არ ყოფილა ჩვენ საბჭოურია საბჭოურია ეს არის საბჭოური მავნე გადმონაშთი პერიოდში აგრძალული იყო ჯერეთი იმიტომ რომ შესაძლებელია ის ახ თუ ავიღოთ ჩვენ ფეოდალიზმის პერიოდში და იგივე მე-19 საუკუნეში როდესაც ჯერ რუსეთს კოლონია ვიყავდა საქართველოს ყვა ეკონომიკურ სოციალურ ვითარება იყო და სადაც ალა ახლა კაც 500 კაცის და კაცის დასაპატიჟებლად ამ პერიოდში უფრო სოციალურ მდგომარეობა შეიცვალა ადამიანების მეტ მატერიალური კეთილდღეობა რაღაც გარკვეულად ოჯახებში და თქო მეტი თავის წარმოჩენის სურვილი გაუჩნდა თეთყო ბაბა იმიტომ რომ მე მახსოვს ხო ხო აი ზუსტად მეტი დაპატიჟება ხო აი ეს კუდამზი ანუ გამოდის ახლაც არაფერი არ იცოდა იგივე ხება ახლაც გადმონაშთია თქვენ არ დააბრალოთ ქართული ტრადიცია ეს არ არის საბჭოური და ქართული არ გავაივიგოთ ეს არის ყველაფერი საბჭოური გადმონაშთი თავის მოწონების მომენტი ნელ-ნელა რა თქმა უნდა გადავიდეს თუნდაც ის კონვერტებით ფულის მიტანა როგორ სადგაგიგიათ ქართველ კაც ძალიან დიდი ბოდიში გასვენებაში ფული აიკრიფოს ეგეთ რამე არ ყოფილა ჩვენ და ახლა როცა სომხურ მოსახლეობას ერთი 50 წლის წინა 30 წლის წინ არ ქონდა ეს ტრადიცია და ქართველებს მიბაძეს ახლა იმედა დაიწყეს ფულის აკრეფა პირიქით რომ მოხდარიყო რომ ჩვენ უფრო მარტივი ტრადიციები აქვს ვახეთ გადავდეთ ჩვენს მეზობლებს ანუ ჩვენს ტრადიციებს ნელ-ნელა წლობით განაპირობებს ჩვენი მატერიალური მდგომარეობა რა თქმა უნდა და საბჭოურ პერიოდში მოხდა სწორედ ყველაზე მეტად გახსოვთ თქვენ არ ვიცით ჩემზე უმცროსები ხართ და ვებრძოლოთ მავნე ტრადიციებს გაზეთში სტატიები მე გამოაჭენებდნენ იმ ოჯახებს ვის 500 600 კაციან ქორწილებს და თუმცა მაინც იხდიდნენ იხდიდნენ, მაგრამ ას თითით უჩვენებდნენ ამაზე, იმიტომ რომ მერე ცოტა რომ დაიწყეს ბრძოლა უკვე რაღაცა ი კორუფცია იყო, ხო, ყველაფერი იყო ზოგი ნაწილი, ზოგი ოჯახის დადები ხო გამდიდრდა ძალიან, ხო, ნაწილი ხელფასზე ცხოვრობდა, ნაწილი იპარავდა. ხო და ის ოჯახები, რომლებიც ძლიერი ოჯახები იყვნენ, დიდი სახლები ჰქონდათ, რაღაც კარგი მანქანა ჰქონდათ, დიდ ქორწილებს იხდიდნენ უფრო და მერე ნელ-ნელა ეს ტრადიცია დაკანონდა თორე. ეს არ არის ჩვენ მეორე ნაწილში ალბათ ტრადიციებზე. დამიჯერეთ დიდი ქორწილი. მე არ ვამბობ მეფეებზე და არ ვამბობ ფეოდალებზე. ეს იყო 5%. რიგით მოქალაქეს აკონდა. მეხები თუ ასეთი ტრადიცია არ ყოფილა, რომ 500-600 კაცს დაეპატიჟე ქორწილში და გასვენ ასისულელია. ეგეთ რამე არ ყოფილა. ეს არის საბჭოური გადმონაშთი. და თუ თქვენ ძველ გაზეთებს გადახედავთ, თვითონ მე საბჭოეთმა იმ გადმონაშთს დაუწყო ბრძოლა. ესე მავნე, მავნე ტრადიცია. ტრადიცია. ზუსტად ეგ იყო, ეს არ არის ქართული ტრადიცია, ეს არ არის დაუშვათ რუსული, არც უკრაინული, არც სომხური, ეს არის საბჭოური ტრადიცია. ხო, არაფერს დაამატებდით ამა? მე ალბათ ხო, შეიძლება მე მართალი გითხრათ, ესე არ ვიცი, მაგრამ ერთი ის ადრე გამიჩნდა, რომ თუ მაგალითად ადრე შეიძლება მხოლოდ ნათესავებს პატიჟებდნენ და იქიდან გამომდინარე ახლობლებს, იქიდან გამომდინარე იქნებოდა უეჭველად ეს ქორწილი პატარა. ეხლა სოციალურმა პირობებმა რატო განაპირობა, რომ ჩვენ ყველა მუშაობთ, ჩვენი შვილებით მუშაობენ და რამდენ რა როგორ ხშირად ხდება, რომ მაცნობთან წრე გაიზარდა. მე ჩემი სამსახურის თანამშრომლებს პატიჟებ, მეზობლებს პატიჟებ, ნათესავების გარდა, აქედან გამომდინარე ბუნებრივად იზრდება რაოდენობა ქორწილში და სტუმრების. არა, ჩვენ აქ უნდა განვასხვაოთ ქალაქი და სოფელი. აი ამაზე ალაპარაკი. გესმით? ამან განაპირობა ძალიან სწორად. მაგრამ ქორწილების შემთხვევაში სოფელი გაქალაქდა, სოფელი აღარ იხთის სოფელში. მაგასთან იხთის რესტორნებში, ქალაქში. სოფელი შედარებით თავშეკავებული. და აქაც არის მე მგონი პომპეზურობის და რაღაც კუდამზეკობის და მიმბაძველობის მომენტი. მათ თუ გადაიხა და მე რა, ჩემ ბიჩს რატო არა? ხო, ეგეთიც არის. ბიჩს თუ გადაუხადიან დიდი კუდამს, უცხოსმა რა დააშავა თქვა. ხო, იცით, მე ვერ გიტყვით ახლა რა, რა უნდა გითხრათ, რომ ტრადიცია არის მავნე, როგორც ეს შუა პერიოდში ითქვებოდა, თუ არ არის მავნე. ვერ შევაფასებთ ახლა რა რატო არის მავნე კასტუ უნდა 500 არა მე სხვადასხვა ხალხმრავლობაზე მაქვს ლაპარაკი და არა ქორწილზე მავნეა თუ არ არის მავნე ვერ ვიტყვით ახლა ის ძალიან ცუდი ფორმულირება რაც ქვია მავნეა კაც უნდა რომ დაპატიჟოს 500 კაცს და დაპატიჟოს ახლა ვინ უშლის ან ვის უშლის ხალხს
ეგერთი, მაგრამ მეორე კარგად დაიწყო წეხანგულო ამ თემაზე საუბარი, რომ რამდენად მე მესმის, ხა იტყვი რომ მე მაგალითად ერთი ორჯერ პროტესტი როცა გამოვთქვი, რომ აი რა თუნდა ამ ოჯახს ახლა 500 კაციანი ქორწილი და მეცემიან ეგრევე პირში, რას ამობთა ჩემ ერთადერთი შვილი თუ პირველი შვილია და ვაქორწინებდა, როგორ აბა არ უნდა დავპატიჟო? ჯერ ერთი რომ ეტყობა ცუდი კომუნიკაცია გვაქვს ჩვენ ნათესავებთან, რომ 10 წელიწადში ერთხელ უნდა შევხვდეთ, მე მაგალითად აღშფოთებული ვარ მაგაზე, ბიჭო, შენი ბიზნესის ნახვა თუ კიდე მიდი და ნახე. ეს რა უნდა იყოს პრობლემა, მან ნახულობენ ერთ. არის ერთ ეს პრობლემა, რა თქმა უნდა, და ეგ არის ძალიან ცუდი. როცა ეს ნათესავების ერთმანეთთან სტუმრობა არაჩვეულებრივი ტრადიცია ჰქონდა საქართველოში, აუცილებლად იკრიბებოდნენ აღდგომებზე. აუცილებლად თემა და შემდეგ ისაუბრა. ხო, მაგას ვამბობდა, ამიტომ ეხა ეს მიზეზი არ არის. წეღან თქვით რომ ნათესავი. ხო, ნათესავი. მეგობარი და შეიძლება კოლეგა გასაგებია, მაგრამ ნათესავი აქ ჩვენ სხვა რაღაცასთან გვაქვს საქმე. ძალიან კარგი. მე მგონი პირველი ნაწილი გადაცემის ამოვწურეთ და შევთანხმდით რომ ბედნიერება ქორწილი, მაგრამ არის იქ ბევრი რაღაც მიმბაძველობა, კუდაბზიკობა, რაღაცა რაც იწოს მერე. ხო, ცოტა უხერხულია ამაზე ლაპარაკი. ხო, უხერხულია, იმიტომ რომ სიმათი არჩევანია, მაგრამ ახლა შევიკრიბეთ და ვისაუბრეთ. არის მიმბაძველობის მომენტიც, არის კუდაბზიკობის მომენტი, არის იმათ თუ გააკეთა მე რატო არა ამის მომენტი. ეს გადაცემა ღია საუბარია, მე კიდე გადაცემის წავყვანი გულო კოხოძე გახლავართ. ჩვენ გადაცემის მეორე ნაწილში შევხვდებით ისევ ერთმანეთს ქალბატონ ცირამისხიშვილთან ერთად და საუბრის თემა იქნება ქართულ, სომხურ, ებრაულ, მუსლიმურ ტრადიციებზე, ქორწინებები როგორი იყო იქ მათთან. ხა რამდენიმე წუთით მუსიკას მოუსმინოთ და ჩვენ ისევ დაგიბრუნდებით. მოგესალმებით, ვინც ახლა შემოგვიერთ და ეს არის გადაცემის მეორე ნაწილი ღია საუბარი. მე კიდე გადაცემის წამყვანი გულო კოხოძე გახლავართ. როგორც გითხარით, გადაცემის მეორე ნაწილში საუბარი გვექნება ძველ ქართულ, სომხურ, მუსლიმურ, ებრაულ ქორწილების ტრადიციებზე. სტუდიაში კი სტუმრად ყავს სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი ცირამესხიშვილი. ქალბატონო ცირა, რას გვეტყოდით ცალ-ცალკე თითეული ერის ტრადიციებს? დავიწყოთ მესხური ტრადიციებით. ჩვენ წეღან შევეხეთ რამდენიმე სიტყვით, მაინც გადავწვდით, იმიტომ რომ ვსაუბრობთ რაიმე ტრადიციაზე, ისტორია რო არ მოვიშველიო, ჩვენ არ შეგვიძლია ისე. და რა თქმა უნდა, მესხეთში ძალიან საინტერესო ტრადიციები იყო, საქორწინო ეს განაპირობა, რა თქმა უნდა, მის გარშემო არსებულ ქვეყნებთან მეზობლობამ. ჩვენ ახლა ვერ ამოვარჩევთ რომელი იყოს წმინდა მესხური თუ ქართული, მთლიანად საქართველოში, იმიტომ ძალიან ბევრი შემოსული ტრადიცია არის და ხანდახან გათავისებული გვაქვს. და რა თქმა უნდა, მეზობლად თურქეთთან მეზობლობა, იგივე ოკუპაციის პერიოდი, სომხურ საზოგადოებასთან ურთიერთობა, ეს ყველაფერი აყალიბებდა თავისთავად წესებს. თუმცა კი ტრადიციები ძალიან ხშირად იყო ჩაკეტილიც, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მაგალითად სომხური მოსახლეობის ტრადიციების, საქორწინო ტრადიციები აბსოლუტურად განსხვავებული იყო თავის რელიგიური ასპექტებიდანაც გამომდინარე, იგივე დაუშვათ ებრაელთა საქორწინო წესები, მუსლიმთა საქორწინო წესები, თუმცა საერთო რაღაცებიც იყო. თუ ავიღებთ რაღაცა პატარა რიტუალებს, თუ ავიღებთ სამზარეულოს დაუშვათ და ასე შემდეგ. და რაც მთავარია პირველ რიგში, თუ ჩვენ ეთნოგრაფიულად შევეხებდით ძველ საქორწინო ტრადიციებს, იყო ყოველთვის ჩაკეტილი. დღეს მაგალითად ხა წეღან ჩვენ არ შევეხეთ, იმიტომ რომ ეს სხვა თემა აბსოლუტურად, რომ ქორწინება ხდებოდა ყოველთვის ქართველსა და ქართველს შორის, სომეხსა და უფრო მეტად, ხო? იმიტომ რომ ეს არ იყო ერთმოძულეობიდან გამომდინარე, ეს იყო უბრალოდ რელიგიური თვალსაჩინიდან გამომდინარე, ხო? იგივე მუსლიმსა და მუსლიმ შორის, ხო? იშვიათი იყო შემთხვევა, რომ მუსლიმი და ქრისტიანი დაქორწინებულიყვნენ, ანუ განსხვავებულ საქორწინო რიტუალების შერწყმაზე გეუბნებით მე, მაგრამ ეს სხვა თემაა, რა თქმა უნდა. მესხური ტრადიციები იყო ძალიან ლამაზი, მთელი ის იყო რამდენიმე საფეხურისგან შედგებოდა. ეს იყო პირველ რიგში, რა თქმა უნდა, სად გაიცნობდნენ გოგონა და ბიჭი ერთმანეთს, რა თქმა უნდა, დღეობებზე, რა თქმა უნდა, ეკლესიაში, სადაც სოფელი მონაწილეობდა ისეთ დღეობებზე და შორიდან შეათვალიერებდნენ. რა თქმა უნდა, არსებობდა კიდევ აკვანში დაწინდვის და დანიშნვის უამრავი შესაძლებლობები იყო, მაგრამ რა თქმა უნდა,
როგორი სამწუხაროც არ უნდა იყოს ჩვენთვის, ახალგაზრდებს ერთმანეთს არჩევის უფლება არ ჰქონდათ. ის რაც მშობლებს წვითავდნენ. უფრო საინტერესო იქნება, რაც არის ის ახალგაზრდა, მაგალითად, ენის მოჭრის ტრადიცია. ხო, მე და მე მის გვამდა რომ მე საფეხურები იმდო გავიხსენე, რომ ეს არის დაწინდვა, მე რე იყო ნიშნობა და ხო დღეს აღარ არის, ხო, ეს ტრადიციები ერთად იყვიან ბიჭები. მამნეფე და პატარძალი ქორწის და იქ ყველაფერი ყველაფერს თავისი სკურპულოზურად გათვლილი ეტაპები ჰქონდა. მაგრამ თვითონ ქორწილის პროცესში რომ მოყავდათ მაყარის ინსტიტუტი იყო ძალიან საინტერესო, შემოვარდებოდა და მე იქ მას პატარძლის მოხარგულში სხვის სახოც გაუკეთებდნენ ხელზე აჩუქებდნენ აუცილებლად მაყარუბელს. მერე მოდიოდა ნებე პატარძალი ცხენებით შემოყავდათ. სანამ შემოიყვანდნენ პატარძალს, როცა მოყავდათ გოგოს ხო ცალკე ქონდა ქორწილი, არა, ნიშნობას ეძახდნენ და მერე იყო ისე ბიჭის ქორწილი ასევე ეძახდით. სხვათაშორის სოფლებში ძალიან მიღებული იყო რომ პატარძალი უნდა ყოფილიყო ჯანიანი ღონიერი და სოფლის მეურნეობას რო გაძღოლოდა და წინ ფარას შემოაგებებდა ხოლმე მწყემსი და პატარძალი უნდა ისეთი ფიზიკურად მომზადებული ყოფილიყო, ცხენიდან უნდა გადასულიყო და ერთი ცხვარი უნდა ცალი ხელით ამოეყვანა და თუ ამას შეძლებდა, რა თქმა უნდა მთელი სოფელი იტყოდა რომ რამაგარი გოგოა, რომ მას შეუძლია ოჯახის გაძღოლა. ანუ ყველაფერს ჰქონდა სოციალური ეკონომიკური თავისებურები განსაზღვრავდა. ხა თვითონ ქორწილი ახლა მე რო დიდი დრო არ დავიკავ, ცერემონიალი იყო, არ ქონდა 500-600 კაციანი ქორწილები იყო შესაძლებელია, როგორც გითხარით, ჯაყელების ოჯახში ყოფილიყო ახლა დიდი ქორწილი და უშათა რაღაცა ისეთი ხალხის, მაგრამ ჩვეულებრივად სოფლებში, გლეხებში ამბობთ მინიმუმი 80-100 კაცამდე მეტი არც იქნებოდა ახლობლები, რომლებიც მეფე პატარძას დასვამდნენ ცალკე ადგილზე, რომელსაც აჯილას აჯილაკს ეძახდნენ. ის იყო სპეციალურად გამოყოფილი ადგილი მესხურ დარბაზში, სადაც მეფე პატარძალი დასხდებოდნენ ცალკე და ამ ქორწილის პერიოდში უამრავი ძალიან ანუ იქ კი არ ორიენტირებულიო თამადა იტყოდა საფეხბურთელებს და მე რე იქ ეჯიბრებოდნენ ერთმანეთს მაშინ. ეს ყველაფერი ძალიან ლამაზად მიდიოდა. ყველაზე ლამაზი წესი იყო მაგალითად შეიძლება უხერხულად მოგვეჩვენოს საჩუქრების დაძახების წესი იყო მაგალითად, როდესაც ერთ ადამიანთან გროვდებოდა და მე რე გამოვიდა სანიჭარს ეძახდნენ ამას. კარგად მოლაპარაკე ადამიანს შეარჩევდნენ და დაიწყებდა რომ აი მაგალითად გულო კოხოძეს მოურთმევია პატარძლისთვის ქიშმირის ნაჭერი ან ქიშმირის თავშალი და ბოლომდე ჩაიკითხავდა, ანუ იტყოდა აი ამ საჩუქრების სიას. ასევე ძალიან საინტერესო იყო მაგალითად პატარძლის ენის მოჭრის ცერემონიალი და ყველა დიდი ჟიულხივლით ხდებოდა, ანუ ყველაფერი იყო ძალიან კარგად გათვლილი, ლავაშს მიადებდა ნათლია და ბაგრატრით გადაჭრიდა და აი ასეთი მოკლეენა უნდა ქონდეს პატარძალს. პატარძალი ძალიან მორიდებული იყო ოჯახში, იმიტომ რომ მას არ ქონდა უფლება თვალი გაესწორებინა ოჯახის უფროსები, თვალებში არ უნდა შეეხედა მეუღლისთვისაც კი, თქვენ წარმოიდგინეთ. მიუხედავად იმისა, რომ ქალი თავისუფალი იყო საქართველოში რაღაც დოზით და არა დაუშვათ ჩვენ მეზობელ მუსლიმ ქვეყნებში და ეთყობა ესეთ შემოსული წესია, იყო წლების განმავლობაში უმძრახობის წესი, როცა 5-10 წელი დედამთილ მამთის არ ელაპარაკებოდა და რა თქმა უნდა ვერსგული ქორწილი თავისი მრავალჟამიერით, მესხური მრავალჟამიერი იყო საუკეთესო ერთ-ერთი დამამშვენებელი ქორწილის 4 წყაროს დის და ასევე იყო ფერხული, მესხური ფერხული და ყველა ტრადიცია რაც კი არსებობდა ქართულ ქორწილში იყო კარგად ჩანდა. მე მინდა ახლა გადავიდე პარალელურად ებრაულ ქორწილს. ებრაული ქორწილი რა თქმა უნდა თავის რელიგიიდან გამომდინარე უნდა გაევლო ის ეტაპები, ხო? მე მინდოდა კიდე მეთქვა ძალიან ლამაზი რიტუალი იყო პატაძლის აბანოში წაყვანა, რომელიც ქართველებსაც ჰქონდათ, ეს წესი სომხებსაც ჰქონდათ. პატარძალი უნდა დაეთვალიერებინათ აბანოში და ეს იყო ზეიმი იმ დღეს და ჩემ ბავშვობაშიც კი შევსწრები ვარ მე ამ მომენტს, როდესაც ახალციხეში ქონდა ძალიან ლამაზი ძველი აბანო სამწუხაროდ კომუნისტების თუ რატო აფიდგეს ეს აბანო ეხლანდელი ის რომ არის საყოფაცხოვრებო მომსახურების სახლი თუ აღქვემდე. აი მაგ ადგილზე იყო ულამაზესი აბანო, სადაც შემოიყვანდნენ პატარძალს, მოყვებოდა მთელი ამალა ქალების და ნამცხრები, რა ვიცი, ლიმონათებით გაშლიდნენ იქეს უფრას და ყველა დაეთვალიერებინათ. ანალოგიური, რა თქმა უნდა, ებრაულ ქორწილშიც არა. მუსლიმებთანაც იყო, მაგრამ მარტო ქალები, რა თქმა უნდა. ებრაულ ქორწილში ებრაულ ტრადიციებში ჰქონდა პატარძლის აბანოს დაყვანა, მიკვერა იყო.
განწმენდა უნდა მომختارიყო მიკვეს ეძახდი რომელიც სინაგოგასთან არსებობდა ეს განსაცმენდელი აუზი. განწმენდა იყო თუ ერთგვარი შეთვალიერება? არა, შეთვალიერება სხვა იყო და აბანოში წაყვანა განწმენდა იყო ქორწინების წინა თქმა უნდა და დათვალიერება ებრაელებსაც ჰქონდათ განარ ჰქონდათ როგორ კიდე რა ჰქონდათ აი მკვეთრი გარმასხვავებელი ებრაელები ეს იყო პირველ რიგში რა თქმა უნდა ხა ჩვენ თუ ჯვრისჭერა ჰქონდა და ხა მერე მაგ გუნებრია რელიგია გამოდინე არა უბრალოდ ხალხურ ტრადიციებში ხალხურ ტრადიციებში რა იყო იცით ჯერ ერთი რომ არა ეგრე ვერ გამოყოფდი ძალკე იმიტომ რომ იქ დაბადებული იყო სომეხის, დაბადებული იყო ქართველის, დაბადებული იყო მუსლიმიც. სამზარეულო იყო განსხვავებული, რა თქმა უნდა, თავისი იყო, რა თქმა უნდა, საციივიც, ხაჭაპურიც, მწვადიც, მაგრამ იყო ყალია, იყო ხენაგი. ებრაელებისთვის რაც დამახასიათებელი, რა თქმა უნდა, თუმცა მესხური ქადებიც იყო, ანუ ძალიან მრავალფეროვანი იყო და იქ ყველაერი წარმოადგენელი, მაგრამ ებრაულ ქორწილში არის ძალიან საინტერესო მღეროდნე საივოს კუპლეტებს. ძალიან საინტერესო იყო. და ფერხულიც იყო, მაგრამ არ დაგავიწყდეთ, რომ ებრაულ ქორწილში, სომხურ ქორწილში და ქართულ სოფლისის მღეროდნე სომხურ სიმღერებსაც, ქართულ სიმღერებსაც ეს რა დამახასიათებელი იყო და თქვენ წარმოდგენთ თურქულ სიმღერებსაც. ანუ იმდენად საინტერესო იყო თვითონ მაგალითად ქალაქში, ახალციხეში ეს მრავალფეროვანი, რომ ამ ქორწილებში ეს ყველაფერი ტრადიციები ძალიან კარგად და არეულია, თუნდაც მუსლიმებში კარიზრულზე თაფლის ჯვარის ფორმით თაფლის მოსადრე ტრადიცია. ხო, ეს ჩვენ მესხეთში და ბევრ ხალხში არის. ანუ მუსლიმ ქორწილებშიც მინახავს. მე შეხოთაშოს უკრაინულ ქორწილშიც ვნახე. როდესაც პატარძალი შემოდის ოჯახში, დედამთილი ხვდება და ერთხელში, ნუ მესხეთში ასე იყო ერბო და თაფლი ეს იყო, ნუ მდიდარი ის იყო მხარე მესხეთი და თითითუნა წაესვა იმაზე, ხო? ორივე და ანალოგიური წაიღეს მაჰმადიანმა მესხებამ, თუ ისიც ქართველები იყვნენ მათი წინაპრები და ის ჯვარის ფორმის ის გაკეთება კარის ზონაზე, ხო? ამ ყოლზე და სხვათა შორის ეს ებრაელებშიც იყო ეს წესი. ხო, ჯვარს უსვამდნენ თუ არა, არ ვიცი, მაგრამ ის თაფლის ეს იყო სიტკბოების შეტანა, რძალში აქ სიტკბო და შეაქ ბარაკა ოჯახში, რა თქმა უნდა. ანუ მაინც მოხდა ტრადიციების არევა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს არის ეს ზოგად კავკასიური, სომხებსაც ჰქონდათ ეგ წესი მაგალითად, მაგრამ ნუ იქ უფრო სხვა ტიპის განსხვავებული ტრადიციები იყო, რომელიც უფრო მეტი საფეხურები ჰქონდა. მაგრამ იცით, მე მაინტერესებდა ხოლმე ჩემ ბავშვობაში, რომ ადამიანები ხშირად ამბობდნენ ხოლმე ერთმანეთს, რომ უი რა კაია, ეს ქართველებს ეს წესი ჰქონიათ. ეხლა მაგალითად დღეს ხდებოდა გადმოხება. სომეხმა ბავშვებმა ყველა მისწავლეს ქართული ცეკვა, რომ მათთვის არის ძალიან საამაყო, რომ ქართული იცეკონ ქორწილებს. აი სპეციალურად ემზადებიან, რომ ქორწილში იცეკონ აჭარული, ის ეხლა რო არის ასეთ უფრო გათანამედროვებული, ხო, რაჭული. ძალიან მოსწონთ ეს ცეკვები, რომ ეს, იმიტომ მთელი ქალაქი ცეკვავს იმ ცეკვებს ქართველებთან და სომხებით. დაუშვათ ის ისრაელში რო ნახოთ ქორწილები, ქართული ცეკვის გარეშე არ თავდება ეს ქორწილი, ხო, ჩვენი ქართული ებრაელების და ასე შემდეგ. და როგორც ჩანს, კარგი ტრადიციებიც წამოვიღეთ იქიდან, მაგრამ ხა მე არ ვიტყვი, რომ მესხურდა იგივე სხვა ტრადიციებში რაღაცა, ყველაფერი იდეალური იყო. მაგალითად პატარძლის სტატუსის ერთი წლის განმავლობაში კიდევ არაუშავდა, მაგრამ ის ჩვეულებრივად მე ხდებოდა ოჯახის ის წევრი, რომელიც ყველა სამუშაოს ასრულებდა. და იყო ასეთი ტრადიციაც კიდევ, რომ სამცხიდან ჯავახეთში არ უყარდათ ქალის გათხოვება. დრო ჯავახეთი სოფლის მეურნეობის დაუშვა თავისი ვეგეტაციური პერიოდით, იქ ზამთარი მკაცრი იყო და ძიმე იყო ქალის შრომა, ხო? და ამიტომ ახლა ვინმე იმეტებდა ახლა თავის ქალისთვის ძიმე შრომებში და აქეთ სამთხე შედარებით სუბფრუსით იყო. ქალაქური ტიპის იყო, მაგრამ ქალაქური ტიპის დასახლება იყო და ამიტომ ძალიან ხშირად აი მას აქცევდნენ ხოლმე ამას რატომ და ყურადღებას. და მნიშვნელოვანია იყო აგრეთვე ის, რომ აი ამ მრავალფეროვნებაში იხვეწებოდა მერე თანდათან ტრადიციები და დღეს ეხა ძალიან არ განსხვავდება, რო გითხრათ, ქართული, სომხური, ეხა მუსლიმური, მუსლიმური ბუნებრივია განსხვავდება. მაგალითად მე ხშირად მივიქცევია ყურადღება პატარძლის ჩაცმულობაზე. ჩაცმულობაზე, იმიტომ რომ თქვენ არ იფიქროთ, რომ მესხეთში მაინც და მაინც თეთრი კაბა გვიან შემოვიდა. ანუ რაფერის არ არის, აუწყე არის ყოველწილებელი წითელი შეიძლება და მთლიანად თეთრი არც მოდა და ერთი სხვა ფერის ყოფილიყო, ცისფერი ყოფილიყო მაგალითად. აი თქვენ თუ ნახავთ საპატარძლოს კაბების ძველ რილკეს აქვს მაგალითად გამოცემული ძალიან კარგი ეთნოგრაფიული ატლასი, იქ თეთრი კაბებიც გვიან არის, ის სტილი კაბის, რომელიც ჩვენ პატარძლებს ეხლა აცვიათ, ეს არის უფრო ევროპიდან გვიან შემოტანილი. თეთრი ფერიც არის. თეთრი ფერიც არის, არისო აუცილებელი. მაგრამ ამავე დროს უნდა ეცადოთ, რომ სპილოზლის ფერი, ცისფერი შეიძლება, წითელი შეიძლება და ყოველდღე მუსლიმურ მოსახლეობას წითელი ფერის საპატარძლო კაბები ეცოთ. ეს აუცილებელი იყო.
და თეთრი არის გვიაში მოტან, ასევე არც ებრაელებში არ იყო თეთრი კაბა მიღებული. მე არ მინახავს ფოტოებში, რომ ყველას მაგალ ძველ ფოტოებს ვარ, მე-19 საუკუნის ფოტოებს, რომ ყველას თეთრი კაბა სწმოდა. ნუ თეთრი კი არის სიწმინდისა და იმის, მაგრამ ნუ როგორც ჩანს იმ პერიოდის ეკონომიკური სოციალური მდგომარეობიდან გამომდინარე, მე იქ სამკაულებშიც აისახებოდა პატაზის სტატუსი სოციალური მდგომარეობა. ძალიან საინტერესო არის ეს თემა, ზოგი შემოვინარჩუნეთ, ზოგი არ შემოვინარჩუნეთ, ან ამაზე ხა დაუსრულებლად შეიძლება საუბარი, მაგრამ მოკლე იმისა, როგორ იყო ტრადიციები და თანაცხოვრებამ როგორ მოიტანა ტრადიციების შერევა. აი შერევაც ხო მოხდა, საინტერესო მიდას, იმიტომ რომ ყველა ქორწილი ერთმანეთს სხვადასხვა ნიუანსებია ის რელიგიიდან გამომდინარე. დავისთავაცხადია, მაგრამ ერთი არის რომ თქვენ კარგად ძანეთ, ახლა ჩვენ ვერ გავამახვილებთ ყურადღებას მუსლიმურ ქორწილზე, იმიტომ რომ 84 წლის მერე ფაქტურად ჩვენს გვერდით მუსლიმები აღარ ცხოვრობენ. რამოდენი მე ოჯახი არის, რომელიცგანაც ვიცით ჩვენ იქ რა ტრადიციები ცხოვრობენ დავშო ჩუ აზიაში, მაგრამ ნუ აქ ძირითადად აი ბერძნებსაც განსხვავებული რაღაც ჰქონდა თავის ის ბრინჯის გადაყრა, თავზე ქიშმიშის გადაყრა, პატარძალი რომ მოყავთ, რაღაც ძალიან ბევრი საინტერესო ნიუანსები იყო. მე მაგასაც მოვინდომებდი, რომ ის ძველი ტრადიციების ლამაზი ფორმები აიღოთ დღევანდელ ქორწილებში და თუნდაც ის ნებეპატარძე რომ გამოივიდა იმ ბრინჯ, აი მაგალითად ბრინჯს გადააყენენ ხოლმე ებრაულ ქორწილებში, ხო? მუსლიმებთან ფუსყრიან. ხო, ფუსყრიან. მე ოზურგეთში ურგურიაში ორეს ასაკიღეში ფული გადმოყარეს. ფულის და ახლა მასე ხა თურქული მოსახლეობა თურქეთში რო ქორწილები ნახო, პირდაპირ ზედუკეთებენ ფულებს იმათ პატარძლებს და ყველა ჩუქნის და ყველას დასანახად პატარძას შემოსილია. ისე და ისე დაბრუნდი იმ პომპეზურ და ყოდავსი ქორწილებში. ეს ახლა ასეთი საინტერესო. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, დიდი მადლობა ჩვენ რომ ამ თემას შეეხეთ. სტუდიაში მოსვლისთვის. ეს გადაცემა ღია საუბარია, მე კიდე გადაცემის წამყვანი გულო კოხოძე გახლავართ. ხუთშაბათს 7 საათზე ჩვენ მომდევნო კვირაში ისევ შევხვდებით ერთმანეთს. დღევანდელი გადაცემის თემა იყო ქორწილები. რა არის ქორწილი, მავნეჩვევა, 1000-ქაციანი ქორწილი, ბედნიერება თუ მავნეჩვევა? და გადაცემის მეორე ნაწილში ჰქონდა საუბარი ტრადიციებზე, როგორ მოიტანა თანაცხოვრებამ სხვადასხვა ერების ტრადიციების არევა. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. ჩვენ მომავალ ხუთშაბათს ისევ შევხვდებით ერთმანეთს. ღია გადაცემა, ღია საუბარი გულო კოხოძესთან ერთად, ახლა გემში დავივით ხალბატონო ცირა. დიდი მადლობა. ნახვამდის ყურადღებისათვის. დიდი მადლობა, კარგად. დიდი მადლობა ყურადღებისათვის.